ასე ხედავს საქართველოს EBRD, ევროკავშირის საფინანსო ინსტიტუტი. ცისფერი ფარის კონტური ქართული ეკონომიკაა, წვეტილი ლურჯი კი აღმოსავლეთ ევროპის, რომელიც ყველა პარამეტრით საქართველოზე პატარაა და ამდენად მის შიგნით არის მოქცეული. ქართული ფარის სიმეტრია კი იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკა თანაბრად არის ინტეგრირებული, მართული, მდგრადი და ენერგოეფექტური. და ასევე აღმოსავლეთ ევროპის ეკონომიკაზე უფრო კონკურენტული. საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა მსოფლიოში და ეს ნათლად არის ეს თქვა ასახული ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის ანგარიშებში და მათ შეფასებებშიც. მეტიც, საფინანსო ინსტიტუტები შარშან 5%-იან ზრდას მოელოდნენ. ქართული ეკონომიკა კი 9.5%-ით გაიზარდა. წელს პროგნოზი 6%-ია, თუმცა 9 თვის ანგარიშით ზრდამ 8% შეადგინა. და ესეც შეფასებები. ევროპის განვითარების ბანკი მძლავრი ეკონომიკური ზრდით, დივერსიფიცირებული ექსპორტით, დაბალი ინფლაციით, სტაბილური ვალუტით და ფინანსური პარამეტრებით საქართველო ლიდერია. აზიის განვითარების ბანკი გლობალური რისკებისა და დაძაბულობის ფონზე საქართველოს ეკონომიკა ურყევად მზარდია და მომავალიც პოზიტიური აქვს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საშინაო თუ გეოპოლიტიკური დაძაბულობის ფონზე ქართული ეკონომიკა შთამბეჭდავ გამძლეობას აჩვენებს. ბოლო 5 წელია საშუალოდ 9%-ით იზრდება, რაც უნიკალურია. ბოლო 2 წლის განმავლობაში ICT სექტორი, კომუნიკაციები და IT ტექნოლოგიები დაახლოებით ამ სექტორმა დაახლოებით 10 ჯერს დააჩვენა. არაერთი უმსხვილესი საინვესტიციო ჯგუფის წარმომადგენლების მხრიდან აღინიშნა განცვიფრება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო აი ამ რთული გეოპოლიტიკური მოვლენების პირობებში უდიდესი წნეხის, ზეწოლის, შანტაჟის არაერთი რევოლუციური მცდელობის ფონზე ახერხებს დარჩეს ესე ვთქვათ მდგრადი ეკონომიკის პირობებში. და ვინ ქმნის ამ წნეხს, ზეწოლასა თუ შანტაჟს, ვინ ცდილობს საქართველოს დამოხრუჭებას. პრეზიდენტის სასახლის გასაღებს. რადიკალური ოპოზიცია არის უცხოელი აგენტების ერთობლიობა. ესენი მოქმედებენ კოორდინაციაში საკუთარ პატრონებთან. ეს არის ჩვეულებრივად საკუთარი ქვეყნის ხალხი, საკუთარი სამშობლოს ხალხი, საკუთარი ხალხის ხალხი. აი ერთი მაგალითიც, Deep State Media, რომელიც რადიკალური ოპოზიციის ნაწილია, ცდილობს ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმება გაააქტიუროს. არადა იცის, რომ საკითხი უკვე ჩავარდნილია. შეგვიძლია უკვე ნოემბერში ველოდოთ ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმებას? საქართველოსთვის სანქციები ამ ეტაპზე ვერ გავიტანეთ, რადგან ყველა ქვეყანა მას მხარი არ დაუჭირა, თუმცა წლის ბოლოს ევროკომისია ცალკეული ჯგუფებისთვის ვიზების გაუქმების მექანიზმს მაინც შეიმუშავებს. ანუ არ აქვს მნიშვნელობა არც ევრობანკის დასკვნას, რომ საქართველო ევროდირექტივებს მიჰყვება და აღმოსავლეთ ევროპაში უკვე დღეს მოწინავეა და არც წევრი ქვეყნების პოზიციას. ბრიუსელი მაინც იმას გააკეთებს, რაც Deep State-ის გეგმაა, დასჯის საქართველოს. მცდელობები სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით, თუმცა ეს გადაწყვეტილება ვერ იქნა მიღებული და მე მინდა ყველა შესაბამის ქვეყანას, ევროკავშირის წევრ ქვეყანას გადავხადო მადლობა მხარდაჭერისთვის, მათი მხარდაჭერის შედეგად რეალურად ქართველი ხალხის წინააღმდეგ სანქციები არ ამოქმედა. და ეს იმ ფონზე, რომ საგარეო მინისტრების შეკრებაზე საქართველოს ხმის ამოღების საშუალებაც არ მისცეს. მაკა ბოჭორიშვილი ბრიუსელში არ მიიწვიეს. საქართველოში თავისუფლება არ არისო. დღევანდელ მინისტერიალზე საქართველო არ მოგვიწვევია, რადგან მთავრობა იქ საზოგადოების თავისუფლებას ხვდავს და ეს ევროკავშირის ფასეულობებს ეწინააღმდეგება. ამ ფონზე საქართველოს ევროკავშირში ვერ მივიღებთ. თავისუფლების შეფასების მანდატი Freedom House-ს აქვს და მის რეიტინგებში საქართველოს 55 ქულა უწერია. 1 ქულა აქვს თურქმენეთს, ტაჯიკეთს კი 5 და მათი მინისტრები კალასმა მიიწვია. ანეკდოტს გავს, ისევე როგორც ფინეთის მინისტრის ვიზიტი საქართველოში, რაც 5000 ლარის ჯარიმით დასრულდა. 5000 ლარით არის დაჯარიმებული ვალტონენი გზის გადაკეტვის გამო. ანეკდოტად აღიქვამენ ევროპელ ბიუროკრატებს ქართულ სოცქსელებშიც და გამტყუნება რთულია. 2000 ლარი დამსწრეს ჯარიმი. ეს თავრობა გადადგეს. ჩამოვიდა ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც EOTOS არ შევხვდით. რატომ არ შევხვდით? იმიტომ რომ 50 აკაცუკის აქციაზე 51 აკაცუკად დადგა. როგორ შეიძლება ასეთ ადამიანს შევხვდეთ?
რჩება შთაბეჭდილება, რომ ევროკავშირს ქართულ ოცნებაზე გამწარებული რამდენიმე ქალი მართავს. ისინი ვერ ეგუებიან, რომ საქართველოს ვასალობაზე უარი თქვა. სხვა ალტერნატივა უკრაინიზაცია და რუსეთთან deep state-ის ომში ჩაბმა. რაზეც ზოგი თანახმაა. ოღონდ კი ბრიუსელიდან ფული და პოლიტიკური მხარდაჭერა მიიღოს, რომ ხელისუფლება შეინარჩუნოს. Наших стран похожие. მოლდოვა პატარა ქვეყანაა, ისევე როგორც საქართველო. ამიტომ სიბრძნე მართებს, რომ დიდი ქვეყნების ჭიდილში არ აღმოჩნდეს ჩათრეული. არ გვარგებს რუსეთთან მტრობის ხარჯზე მეგობრობა ევროპასთან. ხურდა ფულად გვაქცევენ, ომში ჩაგვთავენ და საზარბაზნე ხორცად გამოგვიყენებენ, ისე როგორც სხვებს დაემართათ. გამიზნულად ხლეჩენ საზოგადოებას, ზუსტად ისე როგორც ომის წინ უკრაინაში, ბრიუსელის მითითებით ავიწროვებენ მოლდოვას ეკლესიას. ძირს უთხრიან ჩვენს ფასეულობებს და რაც ყველაზე საშიშია იწყებენ მილიტარიზაციას მაშინ, როცა კონსტიტუციით ნეიტრალიტეტი გვაქვს. ბიუჯეტით აშენებენ სამხედრო ობიექტებს, ყიდულობენ იარაღს. ყველა ნიშანია სახეზე, რომ სწრაფი ტემპით გვამზადებენ ომისთვის. საქართველო ამას გადარჩა. მოლდოვა ჯერ არა და ევროპაშიც იწყებენ გვერდზე გადგომას. ბრიუსელს რომ არ შეეშალა ხელი, დონალდ ტრამპი ამ ომს უკვე დაასრულებდა. მათ შექმნეს ომის კოალიცია და მზად არიან სხვა ქვეყნების სასიკვდილოდ გაწირონ. მაგრამ ჩვენ არ მოვკვდებით უკრაინისთვის, არამედ ვიცოცხლებთ უნგრეთისთვის. რადგან მხოლოდ მშვიდობისა და სწორი მართვის შედეგად არის შესაძლებელი ქვეყნის განვითარება, საქართველო ამის ნათელი მაგალითია. ქვეყანამ როდესაც შეძლო 9%-იანი საბიუჯეტო დეფიციტის შემცირება 2.4%-მდე, ესეც ერთ-ერთი გამონაკლისი შემთხვევაა სოფლიოში, როდესაც დროის ესეთი მოკლე პერიოდში ქვეყანამ ფისკალურად ესე სწრაფად შეძლო ფინანსური მაჩვენებლების გაუმჯობესება. ის ციფრები, მაჩვენებლები, ინდექსები, რომელსაც თითქმის ყოველკვირეულად ხედავთ საერთაშორისო აქტორებისგან მიანიშნებენ, რომ სწორი პოლიტიკა, მშვიდობა, სწორი პოლიტიკა, ეკონომიკური განვითარება. ამას ებრძვიან სწორედ, ამას ხედავენ, რომ ეს შედეგი არის რეალური და მიღწევადი იმ პირობებში, თუ ჩვენ შევინარჩუნებთ სუვერენულ ეკონომიკურ პოლიტიკას, შევინარჩუნებთ მშვიდობას, შევძლებთ სტაბილურობის უზრუნველყოფას. მშვიდობა არის ფუნდამენტი, რაზეც შეიძლება შემდგომ დაშენდეს ყველა ეს სხვადასხვა პოლიტიკა, რომელიც ქვეყანას აძლევს განვითარების შესაძლებლობას. ბუნებრივია, როდესაც თუ არის ესეთი შემთხვევა, რომ ქვეყანა ასე ვთქვათ, ძალიფეხით საომარ მდგომარეობაშია, ესეთ ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვა პრაქტიკულად შეუძლებელია. და პირიქით, როდესაც ქვეყნის ეკონომიკური პარამეტრები პოზიტიურია, ისევე როგორც საერთაშორისო ინდექსები და მთავრობის პოლიტიკაც მშვიდობის შენარჩუნებაა, ინვესტორები თავად ეძებენ გზას ასეთი ბაზრისკენ. ფაქტობრივად, ყველა მიმართულებით ძალიან დიდი ინვესტიციები იდება ქვეყანაში, როგორც საგზაო ინფრასტრუქტურის, რომელიც ჩქაროსნული მაგისტრალს მოიცავს. გამოჩნდნენ უკვე სხვადასხვა სფეროებში, ინდოელები იქნებიან, გალფის ქვეყნების წარმომადგენლები, ცენტრალური აზიიდან მით უმეტეს, რომლებიც დაინტერესებულია ტრანზიტით და შუა დერეფნით. აი ამ პოზიტიურ ნიშნებს ცხადია ხედავენ ისეთი მსხვილი ინვესტორები, მაგალითად როგორიც არის MR ჯგუფი და თქვენ იცით, რომ უკვე ხელი მოეწერა, დაწყებულია საქართველოში 6 მილიარდ დოლარზე მეტი პირდაპირ ინვესტიციის განხორციელება. ინვესტორისთვის მნიშვნელოვანია, რომ ძალიან გრძელვადიან პერიოდში ეს სამშვიდობო და ესე ვთქვათ, მშვიდი განვითარების შესაძლებლობა წინასწარ დაინახოს და ბუნებრივია ეს ფუნდამენტია ყველა ტიპის ეკონომიკური საქმიანობისთვის. ამ გრანდიოზულ პროექტს ახორციელებს იგელ ჰილსი, დეველოპერი, რომლის სახელით საერთაშორისო ასპარეზზე უმაღლეს ხარისხთან და ინოვაციებთან ასოცირდება. ეს არის საუკეთესო მაგალითი იმისა, თუ როგორ იზიდავს ჩვენი ხელისუფლების მიერ შექმნილი სტაბილური, პროგნოზირებადი და ხელსაყრელი საინვესტიციო გარემო ბიზნესის საერთაშორისო ლიდერებს. წინა ხელისუფლების პირობებში, მთელი მათი მოღვაწეობის პირობებში 9 მილიარდი დოლარი იყო მთლიანი ჯამი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების. აქ მხოლოდ ერთ კომპანიას შემოაქვს 6.5 მილიარდი დოლარი. თქვენ შეგიძლიათ თავადაც წარმოიდგინოთ, რამხელა წვლილი შეიტანს ეს ინვესტიცია ჩვენი ეკონომიკის განვითარებაში. და არის დამატებითი ღირებულებაც. უმსხვილესი ბიზნესის ხმა სოფლიო პოლიტიკურ არენამდე აღწევს და ბრიუსელიდან დაფინანსებულ სიძულვილის პროპაგანდას არდებს. აბრეშუმის გზის ფორუმზე ეს ეფექტი MR ჯგუფის დამფუძნებლის განცხადება მიქონია.
ემარ ჯგუფის ხელმძღვანელმა ევროკავშირს მოუწოდა საქართველოსგან აიღოს მაგალითი თუ როგორ შეიძლება მოახერხოს ქვეყანამ სწრაფი ეკონომიკური განვითარება. 9%-იანი ზრდა, თუნდაც 7%-იანი ზრდა ძალიან კარგი მაგალითია და მიზეზია. ევროკავშირმა უნდა ისწავლოს აქედან. მათი ეკონომიკური ზრდა გაცილებით ნაკლებია. ევროკავშირში ბევრი ჭკვიანი ადამიანია. რატომ არ მოდიან? რატომ არ სწავლობენ საქართველოს წარმატების ფორმულას? იმიტომ რომ ბრიუსელი Deep State-ის მართვის ქვეშაა, რომლის გაცხადებული მიზანი რუსეთის დამარცხებაა და ნებისმიერ მიმდებარე ქვეყანას, უკრაინას, მოლდოვას თუ საქართველოს ფრონტის ხაზად განიხილავს, ცივი თუ ცხელი ომისთვის, შესაბამისად მათი მორჩილება და არა აღმავლობა სჭირდება. UN Charter ევროკავშირს მართავს რეჟიმი, რომელიც მონღოლეთის იმპერიისგან განსხვავებით ქვეყნების დასამორჩილებლად რევოლუციებს იყენებს. ის ამხობს და საკუთარი მარიონეტებით ანაცვლებს მთავრობებს. არანაირი გაეროს წესდება თუ რეგულაციები მას არ აფერხებს. დიახ, რადგან ეს არის ოლიგარქთა ძალაუფლება, რომელიც ყველა ამ სტრუქტურას, რომელიც კანონებსა და რეგულაციებს ადგენს, თავად კარნახობს რა გააკეთონ. ჯიბეში უსხედან აკადემიური წრეები, მედია თუ NGO-ები და მათ კორუფციაზე უზარმაზარ ფულს ხარჯავს. ამ მეხუთე კოლონას ბრიუსელმა საქართველოს კუთვნილი სრული დაფინანსება გადაულოცა. თუმცა რევოლუცია მაინც ვერ მიიღო და ვერც ეკონომიკური განვითარება შეაფერხა. სუვერენული პოლიტიკის პირობებში ქვეყანა ბრიუსელის პროგრამების გარეშე კიდევ უფრო სწრაფად ვითარდება. საინვესტიციო ბანკებთან ჰქონდა წლიური შეხვედრის, სოფლიო ბანკის წლიური შეხვედრის ფორმატში შეხვედრა ისეთ დიდ ბანკებთან, როგორც არის JP Morgan-ი, Citibank-ი, Bank of America. ჩვენ ამ ისე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული roadshow-ზე ნათლად დავინახეთ, რომ ეს ინტერესი არის კიდევ უფრო მეტად გაზრდილი, ვიდრე გასულ წლებში იყო. ყველა ეს უმსხვილესი საფინანსო ინსტიტუტი მზად არის საქართველოს მთავრობის ფასიანი ქაღალდები იყიდოს, რის შედეგად ქვეყანა კაპიტალური პროექტებისთვის იაფ ფულად რესურსს მიიღებს. მომდევნო წლის დასაწყისში ახალი ევრობონდის გამოშვების შესაძლებლობა, რომელზეც დაახლოებით $500 მილიონი ოდენობით გამოუშვებს. გარდა ამისა, ჩვენ საქართველოს კიდევ უფრო მეტად აქტიური იქნება საერთაშორისო ბაზრებზე ფასიანი ქაღალდების სახაზინო ვალდებულებების გამოშვებით. შესაბამისად, ბრიუსელის დემარში მხოლოდ Deep State მედიაში სწევს ჰაიპს. თორემ ფინანსური სამყარო, სადაც ციფრებს ითვლიან და არა კაია კალასის სალანძღავ სიტყვებს, საქართველოს საინვესტიციო დანიშნულებად განიხილავენ, რომელზეც შუა დერეფანი გადის. შუა დერეფანის სათავეს ჩინეთში, ურუმჩიში იღებს, გადაკვეთს ყაზახეთს, ყირგიზეთს, უზბეკეთს, თურქმენეთს, კასპიის ზღვას, აზერბაიჯანს, საქართველოს და შემდეგ პორტებისა და თურქეთის რკინიგზის გავლით ევროპისკენ გრძელდება. მართალია 7 სახელმწიფოს გაივლის, მაგრამ ალტერნატიულ რუსეთის მარშრუტზე მნიშვნელოვნად მოკლეა. როგორც მინიმუმ ანახევრებს და კიდევ უფრო ქვემოთ, ანუ შეიძლება მესამედი ხარჯი კონდეს და მესამედი დროში მიიტანოს თავის პროდუქცია ექსპორტზე ჩინეთიდან ევროკავშირში. შუა აზიაც და ჩინეთიც აქამდე რუსეთს და ჩრდილოეთის მარშრუტს ირჩევდნენ, მაგრამ ომისა და სანქციების გამო ინტერესი გაქრა. რისკების შემცვლელია ირანის ანუ სამხრეთის მარშრუტიც. ოქროს შუალედი კი შუა დერეფანია. ამის ნათელი მაგალითია წინა 2023 წლის ფორუმზე მიღწეული შეთანხმება საქართველოს, აზერბაიჯანისა და ყაზახეთის მიერ ერთობლივი სარკინიგზო კომპანიის შექმნის შესახებ. ჩვენი პარტნიორის აზიის განვითარების ბანკის 3 მილიარდიანი პორტფელი საქართველოში ასევე ამის დასტურია. ამის ნაწილია ტარიფების შეთანხმება, საბაჟო პროცედურების შეთანხმება, როგორც მეზობელ ქვეყნებთან, არამედ ყველა ქვეყანასთან, რომელიც ამ დერეფანში არის. როგორც სომხეთის მიმართულებით, ასევე აზერბაიჯანის მიმართულებით მუშაობთ, რომ ერთობლივი საბაჟო გამშვები პუნქტი ავაშენოთ. ეს მნიშვნელოვნად დააჩქარებს ესეთი ტიპის ინფრასტრუქტურა, მნიშვნელოვნად დააჩქარებს გადაადგილებას საზღვრებს შორის. ამიტომაც ჩაიარა ანშლაგით ამ დღეებში აბრეშუმის გზის მორიგმა ფორუმმა თბილისში, რომელსაც 70 ქვეყნის 2300 დელეგატი დაესწრო. ყველა გამოხატავდა აღფრთოვანებას იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აღწევს ბოლო წლებში ძალიან მაღალ შედეგებს ეკონომიკური ზრდის კუთხით, ამავდროულად ანვითარებს ინფრასტრუქტურას, ანვითარებს ტექნოლოგიებს. ქართული ეკონომიკის წინსვლა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო შეთანხმებას დაემთხვა, რაც ამიერკავკასიას ისტორიულ შანსს აძლევს. გარე გავლენებისგან თავისუფალ ერთიან რეგიონად ჩამოყალიბდეს და მშვიდობიან გარემოში განვითარდეს. The Armenian
Georgian, Azerbaijan. საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი Deep State-ის მკაფიო სამიზნეა, რომელსაც სურს ამ რეგიონზე კონტროლით რუსეთისა და ირანისკენ მიმავალი გზები ჩახერგოს. ვურჩევდი ამ ქვეყნებს ერთიანი ძალისხმევით დააბალანსონ უშუალო მეზობლების, თურქეთის, რუსეთისა და ირანის ინტერესები, რაც რეალურ მშვიდობასა და სწრაფ განვითარებას მისცემს ბიძგს. წლებია სწორედ ეს არის ქართული ოცნების სტრატეგია და ჩანს რეგიონში მას ახლა უკვე ყველა იზიარებს. მისი არსი გარე გავლენებისგან თავის დაღწევა და საერთო რეგიონული უსაფრთხოების ფონზე ეკონომიკური დივიდენდების მიღება. ჩვენ გვჯერა, რომ მშვიდობა, სტაბილურობა და პროგნოზირებადობა უმთავრესი კაპიტალია, რომელიც ჩვენს პარტნიორებსა და ინვესტორებს შეგვიძლია შევთავაზოთ. ეს სამხრეთ კავკასიაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთთან ურთიერთობისას ჩვენ ნამდვილად ერთმანეთს ვესაუბრებოდეთ. ეს დამყარებული მშვიდობა არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ჩვენთვის. იმისაც რომ გავიაზროთ წარსული, 100-ზე მეტი წელი გავაანალიზოთ და შევხედოთ რა შეიძლება გაკეთდეს განსხვავებულად მომავალში. ასე რომ ჩანს რეგიონში შუღლის ჩამოგდება ბრიუსელს ჩაუვარდა. ამის მისაღწევად ურსულა ფონ დერ ლაიენმა ფაშინიანს ვიზა ლიბერალიზაცია ისე შესთავაზა, რომ სომხეთს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი შეტანილი არც ჰქონდა. საქართველოს კი ამ სტატუსის ჩამორთმევით დაემუქრა. შემდეგ კი ყაზახეთში გაფრინდა და 12 მილიარდი შესთავაზა შუა დერეფნისთვის. Central Asia has a significant share of global reserve. შუა დერეფნის ეფექტურობაზე ჩვენ 12 მილიარდს დავხარჯავთ. მოგცემთ ახალ სამუშაო ადგილებს, აგიშენებთ კაშხლებს, ავაყვავებთ არალის უდაბნოს. თუმცა შუა დერეფანზე საუბრისას ურსულას და მის თანმხლებ ამალას საქართველოს არც კი უხსენებიათ. ბრიუსელის ეს ბინძური თამაში ცხადია არავის გამოპარვია. მადამ ფონ დერ ლაიენი ძალიან უცნაურად იქცევა. ცენტრალური აზიის სამიტზე ის შუა დერეფანზე საუბრობს და საქართველოს არც კი ახსენებს. ჩვენ გვესმის ბრიუსელის ბიუროკრატთა სენტიმენტები, მაგრამ იქნებ რუკასაც დახედონ. რუკაზე ეს დერეფანი აზერბაიჯანსა და საქართველოზე გადის. მომავალში კი შესაძლოა ზანგეზურის 30 კილომეტრიანმა განშტოებამ სომხეთზეც გაიაროს, რაც რეგიონის ერთიანობას შეუწყობს ხელს. პირველი ნიშნები უკვე სახეზეა. თბილისში ჩამოსული ფაშინიანი ქართველებს გულებს უგზავნის. კობახიძეს კი კეთილი ჟესტისთვის მადლობას ეუბნება. ყაზახეთიდან შემოდიოდა საქონელი საქართველოს გავლით და ამ ტერიტორიების შემოვლით და სწორედ იმისთვის რომ მოიხსნას ეს ბარიერები ბატონი ირაკლი კობახიძისა და ბატონი ჯომარ კამიროვის ძალისხმევით. ეს უკვე შესაძლებელი გახდა და მადლობა მინდა გადაუხადო აი ამ ძალისხმევაში მონაწილე ლიდერებს. თუმცა ბრიუსელის შუღლის გაღვივების იმედს არ კარგავს. მისი NGO ექსპერტები ერთხმად გაიძახიან სომხეთზე მოძრაობის გახსნა საქართველოს დერეფნის გარეთ დატოვებსო და ნიშნის მოგებით ასკვნიან. აი რა მოაქვს ურსულა ფონ დერ ლაიენის მორჩილებაზე უარის თქმასო. საქართველოში ყავს ჩვენ პოლიტიკურად ანგაჟირებული ექსპერტები, მათ შორის ეკონომიკურ სფეროშიც, რომლებიც ილუზორულ აზროვნებაში არიან, ანუ რაც მათ სურთ, რაც მათ პოლიტიკურ დღის წესრიგს წაადგება, ის წარმოაჩინონ არსებულ რეალობა და მოცემულობად. ასევე წარმოაჩინეს ის, რომ თითქოს საქართველოს ზანგეზურის პროექტით მოექცევა ჭრილში, ყველაფერი გაჩერდება, რაც ასე არ არის. სომხური სარკინიგზო ხაზი წლების პერსპექტივაა, თუმცა მისი იდეაც კი მშვიდობის საფუძველი ხდება. ამის პარალელურად შუა დერეფნის მთავარი ქართული ღერძი მუდმივად ვითარდება. 15-დან 25 მილიონ ტონამდე დაიწყო ბაქოში საერთაშორისო საზღვაო პორტის საშუალებით, რომელიც აკავშირებს ძირითად სარკინიგზო გზებს და სახმელეთო გზებს ჩვენს ქვეყანაში. ინფრასტრუქტურა ინტენსიურად ვითარდება საქართველოს მხარესაც. აქტიურად ვახორციელებთ ინვესტიციებს საპორტო ინფრასტრუქტურაში და ამ მიმართულებით დანაკლიის ღრმაწლოვანი პორტი ინფრასტრუქტურის განხორციელება სახელმწიფო უკვე ასე ვთქვათ დაწყებული აქვს. ამ ეტაპზე დაწყებულია წყლის ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რომელთვისაც უკვე გამოყოფილია 220 მილიონ ლარზე მეტი. იგეგმება თბილისის აეროპორტის მიმდებარედ ორჯერ უფრო მსხვილი ახალი აეროპორტის მშენებლობაც, სადაც აქცენტი სატვირთო გადაზიდვებზე გაკეთდება. დამთავრების ეტაპზე აღმოსავლეთ და დასავლეთის ავტობანი, პორტების გამსხვილება, რკინიგზის პოტენციალის ამაღლება, ეს ყველაფერი არის საქართველოში. ახალი განშტოებები ემატება ცენტრალურ ავტობანსაც, რომ თურქეთს გარდა ქართულ პორტებთან აზერბაიჯანი და სომხეთიც პირდაპირ დააკავშიროს.
თბილისიდან წითელი ხიდის მიმართულებით ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობა, ასევე თბილისიდან სადახლოს მიმართულებით, რაც ასე ვთქვათ დააკავშირებს სომხეთის და აზერბაიჯანის საგზაო ინფრასტრუქტურას უკვე ჩქაროსნულ მაგისტრალთან და ასევე უკვე დაწყებულია ბათუმიდან სარფის მიმართულებით ახალი ჩქაროსნული მაგისტრალის განხორციელება, რომელიც უკვე თურქეთის საზღვართან მივა და თურქეთის მიმართულებით. ანუ ამით შეიკრება მთლიანი ჯაჭვი. თუმცა შუადერეფანი სატვირთო ინფრასტრუქტურის გარდა გაზსადენებსა და ნავთობსადენებსაც მოიცავს და ასევე ემატება წყალქვეშა ელექტრო და მაგისტრალური ინტერნეტ კაბელებიც, რომლითაც ევროპა მომარაგდება. შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი არ არის მხოლოდ ენერგეტიკული პროექტი, თუმცა მეტნაკლებად მაინც ასე ვიცნობთ ამ პროექტს, ეს მოიცავს ასევე მეორე კომპონენტსაც, ეს არის ციფრული კაბელი, რომელიც საქართველოს დააკავშირებს ევროკავშირთან, ევროპის ასე ვთქვათ ციფრულ სისტემასთან და ასევე ეს გახდება ერთგვარი ხიდი დამაკავშირებელი აზიასა და ევროპას შორის. გაივლის აზერბაიჯანი, საქართველო, შავი ზღვის ფსკერი და შემდეგ შევა ევროპაში. ამიტომ თავად ევროპაც, რომლის სხვადასხვა აქტორები უნამუსოდ ლანძღავენ საქართველოს, იმიტომ რომ მათი მარიონეტი არ არის, პატივი უნდა სცენ ჩვენ სუვერენიტეტს, ჩვენ სუვერენულ პოლიტიკურ, ეკონომიკურ, საგარეო პოლიტიკურ კურსს. პროექტების განვითარებას ხელს უწყობს ისიც, რომ ფინანსთა სამინისტრომ ბოლო 2 წელია რეკორდულად გაზარდა შემოსავლების მობილიზება. მხოლოდ შარშან ბიუჯეტმა დაგეგმილზე 6 მილიარდი ლარით მეტი მიიღო, საიდანაც 1 მილიარდზე მეტი კაპიტალურ ხარჯებს დაემატა. დამატებითი შემოსავლების ერთ-ერთი გენერატორი საგამოძიებო სამსახურია. გამოყებულია უპრეცედენტო რაოდენობის, კერძოდ 75127 ბოთლი ალკოჰოლური სასმელი და 318,000 კოლოფი უაქციზო სიგარეტი. გამოვლენილია ამჟამად პატიმრობაში მყოფი ყოფილი თავდაცვის მინისტრის, ოჯახის წევრის, ΒՄ-ს, კუთვნილი კომპანიების მიერ შემდგომი რეალიზების მიზნით განსაკუთრებით დიდი ოდენობით უაქციზო სიგარეტის გამოშვება შენახვის ფაქტები. გაზის მაგისტრალურ მილსადენში არსებული ბუნებრივი აირის ქურდობის ფაქტზე დაკავებულია ერთი პირი. უსტარულად ჰქონდა მოწყობილი ავტოგაზ-გასამართის სადგური და ყოველდღიურად ახდენდა ათეულობით ავტომობილის გაზით გამართვას. უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ფაქტთან დაკავშირებით რუსეთის ფედერაციის 5 მოქალაქე დააკავა. სასაზღვრო კონტროლის გვერდის ავლით ავტომობილებით ახდენდნენ დიდი ოდენობით უცხოური ვალუტის შემოტანას და ვირტუალური აქტივების შეძენას. ყალბი დოკუმენტების გამოყენებით სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების ფაქტზე ორგანიზებული ჯგუფის 12 წევრი დააკავეს. ჩვენ გავზრდით რასაკვირველია კვალიფიციური კადრების რაოდენობას, რათა გავაძლიეროთ არა მხოლოდ უშუალოდ საგამოძიებო მიმართულება, არამედ ოპერატიული და სპეციალური ტექნიკური უზრუნველყოფის კომპონენტები, როგორც დედაქალაქში, ასევე რამდენიმე რეგიონულ დანაყოფშიც. ეს ფორმატები ზოგი ნაწილი შეიქმნა, ზოგი ნაწილი, ესე ვთქვათ, გაუმჯობესდა მისი საოპერაციო საქმიანობა და ჩვენ ხედავთ მნიშვნელოვან ზრდას მათ შორის, ესე ვთქვათ, გამოვლინებების მიმართულებით ძალიან დიდი რაოდენობით, ასე ვთქვათ, ნარკოტიკულ საშუალებებს, რომელიც 50 მილიონ დოლარზე მეტი იყო მისი საბაზრო ღირებულება. სრულიად ახალი არნახული მასშტაბი შეიძინა კორუფციასთან ბრძოლამ, მათ შორის ხელისუფლების უმაღლეს ეშელონებში. როდესაც მუდმივად ცდილობენ გარყიონ გარედან ხელოვნურად, რა თქმა უნდა, ეს ასუსტებს საბოლოო ჯამში სახელმწიფოს, მათ შორის კორუფციასთან ბრძოლის კუთხითაც დღეს ვარ ჩვენ ძლიერი როგორც არასდროს, დამოუკიდებელი როგორც არასდროს, ვერ გვარყევენ გარედან, აქედან გამომდინარე გვაქვს ყველანაირი რესურსი იმისათვის, რომ ვებრძოლოთ კორუფციას და განვახორციელოთ კორუფციის პრევენცია აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ირაკლი კობახიძემ თანამდებობაზე დანიშვნისთანავე გაახმოვანა მიზანი საქართველოს შევიდეს ევროპის სამეულში კორუფციის სიმცირის დონით. ხოლო მოქალაქეთა ჩართულობა დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში კიდევ უფრო მეტად დაგვაახლოვებს ჩვენს ამბიციურ მიზანს ვიქცეთ მისაბად სახელმწიფოდ კორუფციასთან და ჩრდილოვან ეკონომიკასთან ბრძოლაში. კვალიფიციური კადრების მოსამზადებლად ფინანსთა სამინისტროს თავისი აკადემია აქვს. აქტიურად ვართ ჩართულები გადამზადების პროცესში, როგორც სხვა სამინისტროებისთვის, ასევე აქტიურად ვართ წარმომადგენელი მუნიციპალიტეტებში, ვამზადეთ მუნიციპალიტეტის მერიის, საკრებულოს თანამშრომლებს და არა მხოლოდ მათ.
გაგვაჩნია ფილიალი ბათუმში. ადგილობრივ სპეციალისტებს გარდა საწვრთნელ კურსებს აკადემია მსოფლიო მასშტაბით მასპინძლობს. საერთაშორისო სავალუტო ფონდისა თუ მსოფლიო ბანკის სპეციალისტებს და მათ რიცხვს აზიის განვითარების ბანკის წარგზავნილებიც დაემატებიან. საქართველოში აკადემიის ბაზაზე გაიხსნება აზიის განვითარების ბანკის ტრენინგ ცენტრი, რომელიც იქნება საერთაშორისო ცენტრი და მოემსახურება როგორც რეგიონს, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებს. საგამოძიებო სამსახურში კი ახალი მიმართულება კიბერდანაშაულთან ბრძოლა, რაშიც მსოფლიოს მოწინავე პროგრამულ ტექნოლოგიებს იყენებენ და პირველი შედეგებიც არის. ამ ეტაპზე საქართველოში გამოვლენილი კიბერდანაშაულის ფაქტები ორიენტირებულია კონკრეტულ დანაშაულებრივ სქემებზე, როგორც არის მაგალითად ბანკების ან ბანკების კლიენტები, ან ასევე შეიძლება ვთქვათ პენსიონერები, სხვადასხვა კლუბის წევრები. პენსიონერებს ფინანსთა სამინისტრო სხვა მხრივაც იცავს ფინანსურად. საბიუჯეტო პროგრამებს გარდა ზეგეგმიური შემოსავლების ხარჯზე მათთვის დამატებითი პროექტები ფინანსდება. 1 მილიარდზე მეტი მიემართა სოციალური საპენსიო მოსახლეობის საპენსიო უზრუნველყოფის მიმართულებით და ახლობით 250 მილიონი იყო, რომელიც მიემართა სხვადასხვა სოციალური ჯგუფების დახმარებაზე. სამინისტროს ზეგეგმიური შემოსავლები წელს სკოლებსა და საბავშვო ბაღებში ხელფასების ზრდას მოხმარდა. მომავალ თაობას კი სამინისტრომ საგარეო ვალის ტვირთი შეუმსუბუქა, რომელმაც ნაცმოძრაობის პერიოდში სახიფათო მოცულობას მიაღწია. დღეს კი თითქმის განახევრდა, განსაკუთრებით უცხოურ ვალუტაში აღებული სესხი. შევძელით 80%-დან 78%-მდე შეგვემცირებინა უცხოური ვალუტის წილი. ეს თავისთავად ცხადია ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, ვალუტის რისკები, რომელიც არსებობს საგარეო ვალის კომპონენტში, ამას ვამცირებთ და ეს კიდევ უფრო მეტად ზრდის ქვეყნის მიმზიდველობას. რაც იმას ნიშნავს, რომ ინვესტორები ენდობიან ლარის სტაბილურობას და აგრეთვე იმას, რომ სოციალურ თუ სხვა პროგრამებს გარდა მთავრობა ვალის გასტუმრებასაც ყოველთვის შეძლებს. ამის ერთი ფაქტორი რეკორდულად შემცირებული სიღარიბეცაა. ბევრი ადამიანი ამოვა სიღარიბიდან, ბევრი ადამიანი ჩაერთვება ეკონომიკურ საქმიანობაში, ბევრი ადამიანი მიიღებს შემოსავალს და ეს არის სწორედ კეთილდღეობა, რისკენაც ჩვენ მივდივართ და რისკენაც მივყავართ სწორ პოლიტიკას, სუვერენულ ეკონომიკურ პოლიტიკას. დამატებული ღირებულების გადასახადის ზედმეტად განახდილი თანხების ავტომატური დაბრუნების პროცესი წარმატებით მიმდინარეობს. ბოლო 2 წლის განმავლობაში აღნიშნული პროგრამის ფარგლებში გადასახადის განახდილებს უკვე დაუბრუნდათ 4 მილიარდ 453 მილიონ ლარზე მეტი თანხა. განსაკუთრებით აღსანიშნავია საქართველოს მთავრობის ინიციატივა, რომლის ფარგლებშიც განხორციელდა 2021 წლის 1 იანვრამდე წარმოშობილი და ჩამოწერის მომენტისათვის არსებული აღიარებული საგადასახადო დავალიანების თანხების ჩამოწერა. 63,000-ზე მეტ ფიზიკურ პირს ჩამოეწერა 300 მილიონ ლარზე მეტი. სახელმწიფო წარმოვიდგინოთ როგორც კომპანია, რომელსაც მართავენ სხვადასხვა დარგობრივი მენეჯერები, გენერალური მენეჯერი, პრემიერ-მინისტრი, დარგობრივი სექტორული დარგების ხელმძღვანელები, ან მინისტრები და დეპარტამენტების ხელმძღვანელები. როდესაც ისინი ეკონომიკური განხრის მენეჯერებს ვეძახი საქართველოში, ხო, სწორად მოქმედებენ, მაშინ ეს ყველაფერი აისახება ეკონომიკურ პარამეტრებზე, ეკონომიკურ წინსვლაზე. თუმცა ეკონომიკური წინსვლა ხალხისთვის უფრო მეტად ხელფასის ზრდა, შვილისთვის ხარისხიანი განათლება, ლარის სტაბილური კურსი და დაბალი ინფლაცია. როგორი იქნება ეს პარამეტრები 2026-ში? შეგვიძლია ვთქვათ, რომ საჯარო, ესე ვთქვათ, სექტორში ეს ხელფასების ზრდა, რომელიც ესე ვთქვათ, ხორციელდება და მომდევნო პერიოდში ხორციელდება, თუ ავიღებთ ჩვენ კერძო სექტორში ხელფასების ზრდას, ის უფრო მაღალი ტემპით მიდის, ვიდრე საჯარო სექტორში. განათლების, ასე ვთქვათ, სექტორის დაფინანსება იქნება მუდმივად, ასე ვთქვათ, მზარდი. ეს იქნება როგორც თვითონ უშუალოდ რეფორმის საჭიროებიდან გამომდინარე, ასევე ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე და ეს ფინანსური რესურსი, სამფინანსური რესურსის მოძიება, როგორც საბიუჯეტო, ასევე გარე წყაროებიდან პრაქტიკულად ჩვენ გარანტირებული გვაქვს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ყველა ის ფაქტორი არსებობს იმისთვის, რომ ლარი როგორც აქამდე გასულ წელს და მიმდინარე წელს, ისევე მომავალ წლებშიც იყოს სტაბილური.
ინფლაციის მიმართულებით ქვეყანას ბოლო 2 წელი ჰქონდა ასე ვთქვათ მიზნობრივი ინფლაციაზე მნიშვნელოვნად დაბალი, დაახლოებით 1.1%-იანი. მომდევნო წლებში მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს იქნება, რაც ერთ-ერთი სტაბილურობის ერთ-ერთი ნიშანიც არის. ესეც საქართველოს მოქალაქის ეკონომიკური ჰოროსკოპი. თუ უმუშევარი ხარ, დასაქმდები. თუ დასაქმებული ხარ, ელოდე ხელფასის ზრდას. დოლარი არ გაძვირდება და ფასების ზრდაც 3%-მდე იქნება. თუ გსურთ გადაამოწმოთ, კითხეთ Chat GPT-ს და იმავეს გეტყვით ერთი დათქმით. თუ არ იქნება შოკიო, ანუ თუ Deep State მორიგ რევოლუციურ სცენარს არ გაათამაშებსო, მაგრამ საქმე ისე მიდის, ესეც გამოირიცხება. The European Union for many reasons finally lost its competitiveness. ევროკავშირი თავისი არსებობის ბოლო ფაზაშია, მან დაკარგა კონკურენტული უნარი, ამას ყველა წევრი ხედავს. უბრალოდ ქვეყნების უმრავლესობა იქ ერთადერთი მიზნით რჩება, რომ მიიღოს ფინანსური ტრანსფერები. თუმცა ფულით სულ უფრო ნაკლები რჩება ბრიუსელს გადასანაწილებლად და ეს შემაკავშირებელი ფაქტორიც ასევე ქრება. საქართველოში კი ფისკალური მაჩვენებლები აღმავალია. ბოლო 1 წელიწადში 10-ჯერ არის გაზრდილი IT სფეროს შემოსავლები, ინვესტიციები მაქსიმუმზეა. საგარეო ვალე კი ისტორიულ მინიმუმზე. მეხუთე კოლონა ქვეყნის მთავარი რისკ ფაქტორი სასუნთქ აპარატზეა და პირიც ისეთი უჩანს, მალე წერილს წაიღებს ბრიუსელში.